დიდი ილია სიტყვები მახსოვს ბავშვობაში სკოლაში, პირველ ექსპერიმენტულ სკოლაში კედელზე იყო გაკრული ნახატი, რომ ცოდნა სიმდიდრეა, მერე იმის თანამადლიანი სიმდიდრეა, რაც არ უნდა ბევრს დაურიგო და გაუნაწილო, შენ არა დაგაკლდება რა. ამ შემთხვევაში ცოდნა სანთელივით არისო. ხო და ეს პეტიციაც იყო სანთელივით, კაცო. ერთმანეთს გადაუზიარეთ, ერთმანეთს დაეხმარეთ, ნათესავების ამეზობლო აქციაზე წაიღეთ თქვენი ტელეფონი და მეორე ტელეფონში. ყველაფერს მე ხო არ გავაკეთებ, მეგობრებო. ზუსტად ძალა არის ერთიანობაში და აუცილებლად ესე უნდა მოვიქცეთ. მე ანეკდოტები რა მანამდე რომ თქვენს ვანი ხართ? არა, არა. არ ვარ და ერთი ანეკდოტი ვიცი, რომელიც მაგრად ევასება. ხო. არა, ჯერ იმ ქალმა რა გითხრა, ქოცლაინში იარეო ბასლაინის ნაცვლად? ხო რა, თუ თქვენ გააქვთ ხო უფლება რომ ქოცლაინში იაროთ? ნაცლაინი არ არის, ნაცლაინი. ეგეც იქნება. ხო, მე რა ანეკდოტმა? ის სვანი დაიჭერს ოქროს თევზს. ხო. ხო და ეუბნება რომ მაგას რო უყვები ხოლმე სვანებსო მეუბნები რა კაცი შენ ყოფილ ხარ. აბა. რა ერთ სამსურვილს შეგისრულებ გამეშვი. მერე? ეს თევზი სვანი ეუბნება არა ერთ სურვილი მინდა. ერთი სურვილი.